მშვიდობისა, ბატონებო და ქალბატონებო, საღამო ბედნიერებისა და საღამო სიყვარულისა. როგორც გესმით, თქვენი რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ ჩვენს სოციალურ ქსელში, ულამაზესი და უსახმარლესი დედას გოგო მოვიდა, ბასლას გოგო მოვიდა. არა, ჩვეულებრივი ზალომე ბაკურაძე ჩვენს ეთერში. მოგესალმებით, ლაშა, შენ სულ ესე ხარ. მოკლედ, მე კი შემოვედი ამ ხუმრობით, რომ ხო ყველაზე ლამაზი და ტანადი და ასეთი და ასეთი, ვისაც არ ჯერა ჩემთან კონტაქტი არ აქვს. მე შენი ქება იმედად გადაჭარბებულია ხოლმე ჩემთან მიმართებაში. არ არის გადაჭარბებული რა თქო? არა, ჩემო სიცოცხლე. ნუ არ ვიცი ხა, მა თუ ასეა, მაშინ არ ვიცი. შენ მომინახე ერთი ადამიანი, რომელიც მეტყვის არა, მასე არ არისო და იმას მე გავცემ პასუხს. მადლობა, უდიდესი მადლობა. იმისთვის რომ დღეს აქ ვარ, იმისთვის რომ აი ესე აღმაფრთოვანი ამ შენი კომპლიმენტებით, იმისთვის რომ მიუხედავად ჩემი დანაშაულისა, მაინც ეს გადაცემა შეგება. არა, რადიოსენელები ამას ვერ გაიგებენ, მაგრამ მე და შენ ვიცით. მე და შენ ვიცით, დარაუშავს, ხდება ხო? შეუძლია დღეს. მოკლედ ძალიან ძალიან მიყვარს თქვენი რადიო, თქვენი ჰობი. კენაცვალეში. და ყოველთვის მზადვარ, რომ თუ კი რაიმე მზადვარ კი არა, ეს ასია, მოცემულობა აპირებს. კი ბატონო, ნამდვილად. თუ კი რაიმე მაქ, აუცილებლად მორბის აქ. აუცილებლად მორბის აქ. თუ კი რაიმე მაქ, მორბის აქ. ძალიან კარგი. სალო, თელი 2 წლის განმავლობაში ყველანი ჩაკეტილები ვიყავით. აი ესე ჩარაზულები და ესე მე ხა ჩვენ სოციალურ ქსელით კი ვქონდა შენი ოჯახის მიმართ, შენ მიმართ ესეთი ყურადღება, მაგრამ მაინც გითხარი ამ 2 წლის განმავლობაში რასად გადაალაგე, რასად არის შენს ცხოვრებაში პირადში? ასევე რა თქმა უნდა შემოქმედებითად ახალახალი რაღაცები გვაქვს, რომელსაც საათის ბოლოს აუცილებლად ჩვენს მენელს და მაყურებელსაც შევთავაზებთ აი ამ თემასთან დაკავშირებით. ნელა და დავიწყოთ ტრამპლინისკენ წასვლა. ნუ გადავალაგე რა, ალბათ უფრო ყველაზე მეტჯერ სახლი დავალაგე. ხო და და ნივთები ერთი ადგილიდან მეორეზე გადავალაგე. კი ბატონო. რეალურად ხო ყველასთვის რთული იყო და არჩენთვის არ ყოფილა ეს განსაკუთრებული. ანუ რაღაცა ვერ გამოუცებნე ისეთი, რომ მე ერთი ორჯერ შენს გადაიტანე. კი. ერთი ორჯერ მეც გადავიტანე და თან ვიყავი ძალიან დაფეთებული, დაშინებული, იმიტომ რომ მოგეხსენება რომ რაღაცა კაი შენ თავს იმდენად არ დარდობ, მაგრამ ოჯახის წევრებზე ვფრთხილდები ყოველთვის, რომ იქ დედასთან რაღაცა არ მოხდეს. ამიტომ ცოტა ისტერიული ვიყავი და მაინც პირველი მე დამეჯახა. ნუ ხო, ერთ-ერთი პირველს მარა, როგორც ბაკურაძეების დინასტიის გამგზელებელი. იცი რა, მაგრად ვიდექი და მაგრად ვდგა. დასაც უნდა იყოს ჩემო ზირფასი. ხო, იქ შენ ხასიათებზე კი მქონდა უძო შემოტევა, მაგრამ მაინც ყველაფერი რიგზე იყო. მაგდროს უნდა იმღერო. ხო და მღერო. ან მარტო ვიყავი სახლში და აივანზე გამოვდგებოდი და მღეროდი გამწარებული. და ჩემს გოგოებს უყრიდი ხოლმე ვიდეოებს და ეს ძალიან ესეთი იყო და სახალისო იყო მოკლედ. რა შეხება ჩემს გეგმებს, არ აი ეს ორი სიმღერა რომელიც ახლა მოგიტანეთ და გააჟღერდება დღეს თქვენი რადიო საშუალებით, ორივე ამ პანდემიის დროს რა. რა მაგარია. და ერთ-ერთზე ვიდეოც გადაღებული, ვიდეო. ეს რომელზე? აღარგიცდიზე, ვიდეო კლიპიც გადავიღე. ეს აღარგიცდი ვიცით უკვე. კი, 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 ხო. კი ბატონო. ამიტომაც რაღაცა მე მგონია რომ კი ბევრი დრო იყო და უშუალოდ იმისთვის რომ რაღაცებზე მეტად დაფიქრებულიყავი, მეტი დრო გქონოდა სამუშაოდ საკუთარ თავზე და ასე შემდეგზე, მაგრამ ერთ-ერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი ხელისშემშლელი ფაქტორი უხასიათობა იყო. გარემოდან გამომდინარე და იმისთვის მოიხსენება რომ ჩვენი პროფესია პირდაპირ პროპორციულია კარგ ხასიათთან, ხალხის მოთხოვნილებებთან და ხალხის მოთხოვნილება ესე ძალიან დიდი სიმღერაზე და დართობაზე არ იყო, იმიტომ რომ სხვა ბევრი პრობლემა იყო ქვეყანაში. ამიტომ კი შენ ხო და ვამბობდი რომ ესა თქო რა ქვია, მე და ბიონსე ერთნაირად შეხედვარ სახში თქო და ესე იყო რა, ყველასთვის ესე იყო და ვემორჩილებოდით ყველაფერს. აი რისი ნატრა ქონდა რა, რომ დაიხსნება ყველაფერი პირველი იქ უნდა წავიდე, აი რაღაცას ასე. სიმღერა მენატრებოდა, ოღონდ ის ვაფშე ყველ ხალხისთვის. აი ის ჩართულობა მენატრებოდა ადამიანების, რომლებიც სცენასთან ახლოს მოდიან და უყურებ რო შენ სიმღერას ღერიან და ერთობიან ძალიან კარგად. აი ეს ყველაზე მეტად მაკლა და მენატრებოდა და შიში არ მინდოდა რა, ყველაზე მეტად მეჯავრებოდა ის რომ აი რაღაც დანაშაულის გრძნობით რო გადიხარ მაღაზიამდე, რო სახში რაღაცა შენ ხო არ დაგემართ ან ვიღაცას, აი მუდმივად ეს სტრესი და ნერვულობა იყო და ეს მინდოდა პირველ რიგში რო მოხსნილიყო და ეს გარეშე გაგვიგრძელებინა. სხვათა შორის სანამ ეს პანდემია დაიწყებოდა მანამდე 2018 წელს შენ ძალიან ისეთი ჩემს ცხოვრებაში სხვათა შორის ძალიან ისეთი ნათელი ნაბიჯი გქონდა.
და ეს იყო 2018 წლის ნოემბერში. როდესაც შენ შექმენი პროექტი, რომელსაც ქვია ეს სიმღერა მაიკლ კაჭკაჭიშვილის და არანჟირება ბორიკო შხიანის, აი ეს სიმღერა ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის თამამად ვიტყვი, არის ერთ-ერთი აი ესეთი სიყვარულის გამოხატულება, იმიტომ რომ მე და ჩემი მეუღლე ძალიან ხშირად უსმენთ ხოლმე ამ სიმღერას. რას ამბობ? და ძალიან ძალიან მომწონს ეს სიმღერა. ამ სიმღერის შექმნის ისტორია ხომ არ არის რაიმე? არის, რა თქმა უნდა, და არ შემიძლია არ დავიწყო მაიკოს მადლობით, იმიტომ რომ აბსოლუტურად მაიკოს ეკუთვნის იდეაც და ყველაფერი, იმიტომ რომ პირდაპირ გამზადებულად დამირეკა და მითხრა, რომ სიმღერა დავწერა, რომლის ტექსტიც, მელოდიაც, ყველაფერი აბსოლუტურად შენიაო და მეცაც გეტყვი, რომ შენი და ლაშიკოსიაო. მე აქ ტექსტში კიდე რაღაცები მინდაო, რომ ბოლომდე ჩავასწორო, იმიტომ რომ აი მესმისო პირდაპირ როგორ მღერი და თან როგორ მღერი ლაშიკოსო, იმიტომ რომ მე ამ წინადადებით არ მივსულ ვარ მაიკოსთან, რომ მინდა სიმღერა ლაშიკოსთვის არ არის. მიხვდი, ეს იდეა მე თვითონ არ გამჩენია. ამიტომაც მაიკოს უდიდესი მადლობა ამ ყველაფრისთვის. უცებ, რა თქმა უნდა, გადმომიგზავნა, ოღონდ მაიკოს ერთი მოთხოვნა აქ ხომ და ყოველთვის, როცა სიმღერას გიგზავნეს, არაფრით არ მოусმინო ხალხთან ერთად და აუცილებლად ყურსასმენებით. მე ყურსასმენები მოვიძიე, მოვისმინე სიმღერა და ну ай мართლა იმ წამსვე, როგორ იცი, მე მგონი იმ წამსვე დამავიწყდა, რომ ეს მაგრამ მაიკომ დაწერა, მეგონა რომ მე დავწერე, მაგრამ შესრულება ნამდვილად ჩემია და ნამდვილად გულიანა ღერი, იმიტომ რომ აი ეს მომარგო კომპოზიტორმა სიმღერა, ამიტომ მალევე მოხდა სიმღერის არანჟირების გაკეთება, რომელიც ბორიკომ კიდე უფრო აბსოლუტურად სხვა კი სხვა ფერი სხვა რაღაც შეძინა, იმიტომ რომ თავიდან მაიკოს ძალიან გაბ разда, но мне კიდე უფრო ისეთი მქონდა ეს რაღაც სხვანაირად წარმომედგინა, მოკლედ ეს სიმღერა, მაგრამ რომ მოისმინა არაო, რა იცისო ამ ბიჭმაო და მოდი ესე იყოს, როგორც თვითონ გააკეთაო, იმიტომ რომ მოიწონა. კი ბატონო, სალომ, უნდა შევაჩერო შენი ყურადღება იმ სიმღერაზე, რომელიც შენ ჩვენ მოგვიტანე პირველი საჩუქარი. ეს არის კრიმანჯული. ამ სიმღერის ისტორია მომიყევი, გეხვეწები? ამ სიმღერის ისტორია ჩემულაშა. იცი რა, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიმღერაა ეს ჩემს შემოქმედებაში, იმიტომ რომ ერთ-ერთი პირველი წარმატება ნუცა სკოლაში ამ სიმღერამ მომიტანა. ეს 2-3-4 წელი. კი, 2004 წელი. კი ბატონო. იმიტომ, ნუ პირველადი ვერსია იქ შესრულდა ამ სიმღერის. აა. შემდეგ რაღაც განიცადა, რა თქმა უნდა, ტრანსფორმაცია, მაგრამ ნუ ეს იყო ნამდვილად ძალიან ეფექტური გამოჩენა რა ჩემი აი ამ პროექტში, იმიტომ რომ ყველას ახსოვდა და რეალურად დღემდე ახსოვთ. არ ვიცი, ადამიანებს ყველას ახსოვს ეს ჩემი შესრულებით, თუ კი ვინმე იმ დროს უყურებდა, ნუ ახალგაზრდებს არ ახსოვთ ძალიან პატარა თაობას ეს პროექტი, იმიტომ რომ საკმაოდ ადრე იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველას ახსოვს და ყველა მეუბნება, თუ მახსენებენ ჩემი შემოქმედებიდან სიმღერას, აუცილებლად კესარია ხოლმე და აუცილებლად კრიმანჯულია. ამიტომ გადავწყვიტე, რომ მოდი რატომაც არა, თუ კი ვინმეს მითუმეტეს იმ ახალ თაობას, რომელიც დღეს თქვენს რადიოს უსმენს, მაგრამ ეს სიმღერა ჩემი შესრულებით არ ახსოვს, რა თქმა უნდა, უბრალოდ იმიტომ რომ დაბადებულიც არისო, მოისმინო დიდი სიამოვნებით და კოტემალანიას მინდა ვუთხრა უდიდესი მადლობა, იმიტომ რომ აი ამ კონკურსისთვის, ტელეპროექტი ნუცა სკოლისთვის, აი ეს სასწრაფოდ მომცა ეს სიმღერა, შევასრულე და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს იყო ნამდვილად ტრამპლინი ჩემ შემოქმედებაში, კი არა, იქვევდ გამდინა ბიჭებს და ძალიან ეფექტური იყო ამ სიმღერით ჩემი თავის წარმოჩენა. წეთილი და პატიოსანი, მაგრამ იმის მერე 2004 წლის მერე რამოდენიმე ტრანსფორმაცია განიცადა ამ სიმღერამ. საყვარელი. იხილეთ დანართი. იხილეთ დანართი ქვემოთ კომენტარებში. მაშასე მოვისმინოთ ეს არაჩვეულებრივი სიმღერა, კრიმანჭული და გურულია. კინოფილმიდან შერეკილები იმ მოტივებზეა, რაც ფილმში გახსოვთ ყველას. კეთილი და პატიოსანი, გზადაულოცოთ ამ სიმღერას, ესე ლამაზად, გემრიელად, ხატოვნად მივიღეთ ეს სიმღერა, ჩემო ძვირფასებო რადიო მსმენელებო და მაყურებლებოც, უკვე სოციალურ ქსელში ვართ, ხედავთ თქვენ თვითონაც. ესე იგი, კრიმანჯული, სალომკა ბაკურაძე, აბა მიდი, სალომკა, მიდი.
Сало, მე მინდა სანამ სიმღერას დავაპრემიერებ, მანამდე მე მინდა შენი სამოვალო გეგმები რაღაცა ორი სიტყვით რო გითხრა. ხომ არ აპირებს სალომე რამე ისეთ დიდი განაცხადის გაკეთებას? იცი რა, არ ვიცი, დიდი განაცხადი ალბათ არ არის, იმიტომ რომ ამდენ ხნიანი ნაკოწიწები სიმღერების შემდეგ ალბათ უბრალოდ საიმიჯოთ და ისე როგორც მომღერალი კიდევ ერთხელ დაფიქსირდე, აუცილებლად მიმაჩნია ალბომის ქონა. ამიტომ დაუშვათ ჩემს სიმღერებს უკვე მიაღწია იმ რაოდენობას, რომ შემიძლია ერთი ალბომი შეუკრა და რატომაც არა. მოდი გამოვუშვებ, ну, მინიმუმ 12 გამოდის. რა მაგარია. კი ბატონო. ასე რომ ალბათ აი ამას პირველ რიგში ჩემი გეგმარაც არის. გარდა იმისა, რომ კიდე ერთ ორ ახალ სიმღერას ვეპოტინები, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ მზადების პროცესშია. ერთი უკვე ჩამოყალიბებულია და გააზრებული, მოკლედ, ხოლო მეორეს ფიქრში ვარ. ალბათ ამ სიმღერებსაც შეიძლება არც კი დაველოდო და ისე შევკრა ალბომი სექტემბრისთვის. ნახოთ, ჩემი გეგმა ეს არის ყოველ შემთხვევაში. წარმატება მინდა გისურვო და სიმღერა, რომელიც ფაქტიურად შეიძლება ითქვას დღევანდელი საღამოს, აი ესეთ ძალიან ლამაზ და ესეთ გემრიელ წერტილს დაასვავს. ალექსანდრე ბასილაიას ულამაზესი ჰანგი ამ სიმღერაზე ცოტა მოგვიყვევი ორი სიტყვა და საკანონო. ისე რომ ალექსანდრე ბასილაიაზე ალბათ ორი სიტყვით არ გამოვა რომ ვისაუბრო, იმიტომ რომ ჩემთვის რა, მთელი საქართველოსთვის ატაყვანებელი მაესტროა და ნუ ჩემთვისაც უახლოესი ადამიანი, იმიტომ რომ ერთ-ერთი ბოლო პროექტი ვიყავით ბასილაიას შემოქმედებაში, ბასილაიას კვინტეტზეა საუბარი. დიახ, ხოლო ეს სიმღერა ჯეოსტარის პირველ ტურზე ვიმღერა, ოღონდ ისეთი კლასიკური ჩვეულებრივი ვარიანტი, რაც ალექსანდრე ბასილაიასია და ანდრი ბასილაია ასრულებს. და ნუ რა თქმა უნდა არ დამავიწყდება, იმიტომ რომ ალბათ ეს ყველაზე საამაყო სიტყვებია, რაც ჩემთან მიმართებაში მომისმენია. ერთ-ერთი ნამდვილად ნანი ბრეგვაძე იყო ჩემს დროს ჯეოსტარის ჟიურის წევრი და მითხრა რომ მე არც კი ვიცი როგორ შევაფასო როგორც კონკურსანტი, იმიტომ რომ სცენაზე დგას პროფესიონალი და სწორედ ამ სიმღერას მღეროდი. და ნუ თავისთავად რო უძვირფასესი იყო ეს სიმღერა ჩემ შემოქმედებაში, მაგრამ რედო და ბავშვებმა მართლა ახალი რაღაც სული და წარმოუდგენელი ვერსია, იმიტომ რომ რაღაც ეს სიმღერა არასოდეს მეც კი არ წარმომედგინა, თუ შეიძლებოდა სამხიარულოთ და საცეკვაოთ თუ რაღაცა ყოფილიყო, იმიტომ რომ ისეთი იყო რა, რომ რაღაც რომანსული შესასრულებელი. ასე რომ რეზო დაბავშვების დამსახურება ის ვერსია, რომელიც ახლა ჩვენ მოვისმენთ, უკვე სადაც არ შევასრულე ცოცხალდე სიმღერა, ყველგან მოწონება და იმსახურა და ყველა ცეკვავს ერთობა და ნამდვილად სასიამოვნოა შენი საყვარელი სიმღერის ისე მოსმენა, რომ ამაზე უკვე ცეკვაც შეძლოთ. უკვე ეს არ იძლევა და აქამდე ამის საშუალებას. ასე რომ რეზო დაბავშვებსაც უდიდესი მადლობა და თავისთავად ჩვენი დიდი პატივისცემა ალექსანდრე ბასილაიას. სიმღერას ქვია ეს ზამთარი დაილევა, იმიტომ რომ კინოფილმ ჩიორაში არაერთი თემა ალექსანდრე ბასილაიას სი კინოში თვითონ და ამიტომ რაღაცნაირად რო განსხვავება მოხდეს ამ სიმღერას, არა ჩიორა, არამედ ეს ზამთარი დაილევა, ასე ქვია. აპლოდისმენტები სალომეს. მადლობა, მადლობა. შენ შემოძვირფასო, საოცარი გოგო ხარ, არაჩვეულებრივი ჰაი კლასის პროფესიონალი და მართლა ნამდვილად შეიყვარეთ ეს არაჩვეულებრივი სიმღერა, ეს ზამთარის გაილევა, ну, ასეთი ვერსია. ჩიორა. მარტივად. კი ბატონო, მარტივად და შეიყვარეთ ეს სიმღერა, ითხოვეთ და აუცილებლად აგესრულდება ჩვენთან. მიდმედეს იმისას, რომ ეხლა არჩიკა მოდის ეთერში და შემოძვრება ესე გემრიელად და ჩემი საყვარელი ბიჭი. ჩემი უერთგულესი და მრავალი წლის მეგობარი. ხო, და ჩვენ მე ყოველთვის ესე ვაცხადებ ხოლმე. ჩემი გიო, თქვენი გიო. ესე ჯინგლი წაკ მას. სალომე ბაკურაძე, ეს ზამთარის გაილევა, ну, ჩიორა, რა თქმა უნდა, აი ესე გემრიელად. ეთერში იყო ლაშა რამიშვილი. აბა, დროებით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა შენს.